გაფრთხილება მეგობრებო. აბსოლუტურად ყველას უყვებით. შესაძლოა ვიწრო წრეში, მაგრამ ყველას უყვებით. ან ტექნიკურად გეკითხებიან თქვენი გეგმების შესახებ. ყველა ადამიანი, ვინც იღიმის, ყველას თქვენი წარმატება არ უხარია. გულწრფელები არ არიან, აასო, იასო, მ-ასო. ზოგიერთი რამ ჯობია ჩუმად. ზედმეტი ახსნა განმარტების გარეშე გააკეთოთ. ფრთხილად იყავით ნ-ასოსთან, ძალიან დიდი შური, დ-ასოსთან, ძალიან დიდი ნეგატიური ენერგია მოდის ამ ადამიანისგან. გ-ასო და լ-ასო იქნებიან ცრემლებში, პრობლემებში. ეს არის მათი ბუმერანგი თქვენს გულის ტკინასთან დაკავშირებით აი ამ ყველაფრის შემდეგ.